ხარჯები რა, სასამართლო დავალიანების ხარჯები, ეს რას გულისხმობს? თქვენ რა შუაში ხართ იურისტები, ისეთი გამოცდილები ყავთ, ისეთი და იმ სხვა ადამიანებს, რომლებიც განთავისუფლება წერია რაც იყო. კეთილმოწყობის ამბიდან 6000 ლარი წინა იმაზე ჩასვით და დაამატებით. დღეს რიგ გარეშე მოითხოვა ქალაქის მერმა, დღეს ჩატარდა მე-14 რიგ გარეშე განსაზღვრული იყო ორი საკითხი, ბიუჯეტში ცვლილება და მათ შორის მას მოყვებოდა შესაბამისად შესყიდვებში ცვლილება. განხილული იყო საკითხი როგორც საკრებულოს სხდომაზე, ისე ბიუროზე, შესაბამისად მიღებული იყო გადაწყვეტილება 11 ხმით, 10 ხმით, უფრო სწორედ მიღებული არის ორივე საკითხზე გადაწყვეტილება დადებითად. კონკრეტულად ძალიან ბევრი არის მიმართულებები, ერთი არის რომ 25,000 ლარი დაემატა ნანა ალექსანდრიას სახელობის საჯარო სპორტულ სკოლას, რომელიც ფესტივალი ტარდება და რამოდენიმე ქვეყნიდან წარმომადგენლები ჩამოვლიან ჩვენს ქალაქში. 30,000 ლარი იყო კეთილმოწყობაზე ამოუყრობელი, იქიდან გამომდინარე, რომ მთავრობა ქალაქს აძლევს დაახლოებით 200-მდე ნაგვის ურდანს და შესაბამისად მიზანშეწონილი იყო, რომ ეს თანხა ამოუღებელი იყო ბიუჯეტიდან. აქედან გამომდინარე 30,000 ლარი, მათ შორის 1000 ლარი პროექტირებას იყო ორი მინი სტადიონის გაკეთება ჩვენს ქალაქში. პირველ ეტაპზე ეს იქნება, რა თქმა უნდა, ქვიშის საფარიანი.